დილამშვიდობის. რამე იყავ ასე მოდვავებული არ დამილევი. არ ვიცი 15 წუთია. მიუხედავად იმისა, რომ 7-ის ნახევარზეა ვდექი. ეს ცხელია ჯერ აქ იყოს. ჭურჭელი დავერცხე გუშინ სტუმრები მყავდნენ, იცით. გაგიზიარეთ. ხო და დღეს ხო იცით რომ მე მივდივარ ქალაქ. ადრე ავდექი რა. სინამდვილეში ადრე ავდექი, მაგრამ ანუ არ მქონდა ისეთი საქმე გასაკეთებელი რა. მაგრამ მე ვიცი უფრო დამეზარები რა, ამიტომ ავდექი. ხა რას ვაკეთებ? არ ამთხოვოთ, ან კაპიშონის მოხდა, ან ხალათის გახდა, არ ამთხოვოთ ემანდ. ახლა უნდა გამეცხელებინა კერძი, ხორციანი კერძი. მაგრამ მე მივხვდი რომ ეხლა ვიფიქრე უბრალოდ რომ ეხლა კერძი გავაცხე. ბავშვები რომ მოვლენ აი მიკოიც ვაპტეხე ხალხო. რატო არ იხსნება და ყორცი და ამიტომ მოდი აქ მიკორცხს ჩაუჩეჩქო თავი. ეს რა სჭირს, ეს ძალიან ახლოა. ხო და კერძი ისევ გადმოვდგი გაზიდან. ახალი ის ქონდა ანთებული. მივფიქრე რომ მოვლენ მეთქი ამას მერე შეჭამენ. იმიტომ რომ მე რო შეგვაჭამ, მომიწევს რომ რაღაცა გავაკეთო საჭმელი და მერე დამაგვიანდება. ამიტომ გამახსენდა რომ კვერცხი არის, სახლის კვერცხი და გავუკეთებ თქო ყიყლიყოს. შესაბამისი პურიც მაქვს. ახლა მე ყიყლიყოებს გავაკეთებ და ავალ და ისე გავაღვიძებ ბავშვებს. დღეს გვიან მიდის ცოტა და მაშინ უნდა გავუშვა ბავშვები. აბტილოს ალაფრანით გარეცხვა მიყვარს რომ მე აქვს სუნი გემრიელი რომ გაგრძნობინებს უსუფთავად. ხო იცით მაგიდი სტილოების სუნი. ხო და ალაფრანი ძალიან მაგარია სამაგისოთ. ისეთი რეცხება რა თქმა უნდა, მაგრამ ალაფრანი კარგია რა. ბავშვობაში აი მის გაკეთებას ყოველთვის ვთხოვდი ხოლმე დედას რომ მეგამეკეთებინა ამ ბაბუს. ჯერ კვერცხებს ესე დავჭყვე და ესე რა ქვია მას დავჭხვებდი. მე დავიდე პური. ზუსტად 1 საათში უნდა გავიდნენ ბავშვები და 1 საათში გაგვიძებას და ყიყლიყოს შეჭვას როგორ მომასწრებენ. ამოვიდა ეს შოთის პურიც მაქვს, მაგრამ შოთის პური არ მიყვარს ყიყლიყოს. ამიტომ შავიდანა გავრიცხე. აი. მასათსვები. გალესილია დანა ოღონდ მე მიყვარს ერთ ზომაზე გაჭრილი კარგად. მე რა მიყვარს ყიყლიყოს უყვარს. ხო და ქარხნურად რო ხოლმე დაჭრილი, იმაზე თხლად ავჭრი ხოლმე. ნუ ეხლა არ დავჭრი, ეგე ძალიან თხლა. ხო და კარგად გავუსმევ ხოლმე დანას, რომ ის არის. ეს კი ის არის წუხი რო იტანეს და ძალიან რბილი თუა ხოლმე პური. აი ეს იჭყლიდება და ეს დანა კარგად იჭერს, ძალიან თხილია. აი ეს არის ამ დანის აი უთხილესი რკინა, ძველებულია და ანუ ვეშვები მოკლედ. ხო ამ ხელა და რაღაც, მაგრამ კარტოფილს და ეგეთ რაღაცებს იდეალურად ჭრის. მასტერშეფში რო წავალ, ეს უნდა წავიღო. ფისო. დაბლიდან მიყურებს ის. მაგრამ მე დილით არ მივდივარ, ანუ სამსახურში. ამიტომ არ დარდობ რომ სწრაფად ვაჭამო ცხოველი. ბავშვებს რო გავუშვებ, მაშინ ვაჭმევ. უცბად და შევფუთავ პარალელურად ხო ბავშვები რო შეჭამო. ნახატებს ლოკაციაზე. ვიცი, დავსქრინე სად მივდივარ, ტელეფონის ნომრები, ყველაფერი. აი, ადგილზე რომ ვივარ. ესეც ესე. ეხლა ჩვენ გვინდა ტაფა. ამ ტაფაში არ წავა, იმიტომ რომ ამაში გუშინ ხინკალი გავაცხელი და ეს ტაფა გასარეცხი. და გახეხილი გაზი. ოდნავ მოითხოვა. მთლად არა. აი ესე. გადავაგრძელოთ და თქვენ იქ დავგზავნით. გავაკეთოთ იყლიყო. ეს არის ძველი ტაფა, კი არა და ძველებული ტაფა, რომელშიც ყველაფერი გამოდის გემრიელი, ნახეთ როგორ. ჩარტყაც კაია. ვინმე სველი აქვს ძილი. და ბარბარე ხლის ხოლმე იმას. რა ქვია? თხილს. და ანუ ყველაფერი მართლა გემრიელი გამოდის. უბრალოდ პატარა. რა არ მიყვარს, როდესაც თავდება შაქარი და მიწევს. ეს დამავიწყო. მარანში შევიდე, გამოვიტანო. როდესაც თავდება მარილი, რომ მარანში შევიდე, გამოვიტანო. და როდესაც მიხვალ და გჭირდება ზეთი და ისიც გამოსატანე. ეხლავე მოვალ. არ მიყვარს, როდესაც ოთახში არ ხარ და კამერა ჩართულია, რომ და წუთები გადის ბლოგერის გარეშე. ეს არ მომწონს. რომ გაგთიშეთ. ესე იგი, ეხლა უნდა მიგითხრათ ჩემი დიეტის შესახებ. ამას დაბლა ჩამოვდგავ, რომ ხელს მიშრს ეს გასარიცხი ტაფა. აი აქ რაკოინის გვერდზე და დავიწყოთ ჩვენი სავარაუდოდ ეხლა მე გაზგავ ზუნგლი. ოკეი. აი რა უშავს. ისთვის ვართ ჩვენ აქ. ესე ძალიან ცირატოა გაზი. ჯერ ხალხს არ გაუღვიძია, ნუ რაღაცა პროცენტს. და გამათბობლები ჯერ არ არის უბანში ანთებული, მერე ჩაიკლებს. მონატრები ესეთი ყავა დიდ თებსა ვიღებ ცოტა. ესე სადავრიცხე ჭურჭელი. ეს არის მოგვიძე რა. არ მიყვარს ხოლმე გადადი ერთ სივრცეში ვიყო ხოლმე რა. ეს ჩემი სამეურნეო არ ვაძლევს მაგის ფუფუნებას, რომ რაღაცა რო ჭირდება ხოლმე პატარა რა და რაღაცა რო ჭირდება ხოლმე ამ ჭურჭელს გადავტოვებ ხოლმე იქეთ და აქ ვაკეთებ. აი ეს ძირითადად ჭურჭლისაა და არ მიყვარს ამ რამე ცხიმიანის კეთება და რაღაცა. ეხლა უნდა გითხრათ ჩემი დიეტის შესახებ. დიეტა არა კაცო. რომ ძალიან მაგარი მიზეზი მაქვს იმის, რომ ვაჯობო საკუთარ თავს. და რა არის ეს მიზეზი? ესე შეუშვიროთ რა დავზოგოთ. თურქეთი როგორ მიხარია? კაი ფული გამძვრება, მაგრამ მიხარია. ცეკვიდან მაისის შუა რიცხვებში მივდივართ ბარბარეს ჯგუფი ყველა ვარიანტში აპირებდა და მაგაზე იყო ლაპარაკი და სავარაუდოდ იოანეს ჯგუფიც. ანუ თუ წავიდოდით, ვაპირებდით მე და ბარბარე წავიდოდით. მაგრამ და იოანე სხვაგან აპირებდა, იოანე რა იოანეს ჯგუფი. მაგრამ სავარაუდოდ ყველანი თურქეთში წავა. ეს არის 95% გეუბნებით, რაც ვიცი. ხო და ვნახოთ. მართლა მიხარია ხალხო რაღაცნაირად. ხო და რო წახვალ თურქეთში, ანტალიაში და გოჭილი კითხვები არ მაწყობს. აი არ ვაპირებ თოკები ციანობს. კუბანიკები ვარ. აი, არა თოკები ვარ. აქედან თუ აქედან. არ ვაპირებ, მაგრამ ესთეტიკური ლამაზი იყო. აი რომელი საათი ხა ბავშვები არ დარჩნენ. ხო 20 აკრია. აი მე წავიდები და დავცელე ჩავა, 20 ესენი ამოღო. ცეკვი არა, უასწრებენ 10 წუთი უნდა მთელი პირი ჩათები ჩალაგებულია, გაიბანე და არა, ესე გზად მაქვს. ხო და სავარაუდოდ წავალ 90% წავალ თურქეთში, მე, ბარბარე და იოანე. ნინო შესაბამისად არ მგონია. არა. 99.9%-ია თუ არა. იმიტომ რომ ნინოს როცა მოუწევ თავისი რიგი, თავისი ჯგუფელებთან ერთად მაშინ წავა. ზოგადად არც სკოლაში არ მიყვარდა ხოლმე და არ წამიყვანია, ერთხელ წამიყვანე ბარბარე ძალიან ნაკლებ შემთხვევაში ვერსად ვერ დავტოვე. ნინო არ მყავდა მაშინ. არ მიყვარს დები და ძმები, რომ მიყავთ ერთმანეთის ექსკურსიებზე. ახლა როცა დამტოვი არ ყავ, მაგაზე არ ვამბობ, ისე ვამბობ, რომ მიყავს ხოლმე და არა, აი ძალიან არ მიყვარს. როცა და თან იცი რა არის, იქ რომ მიდის ახლა ნინო მე ხელს არ მიშლის და რაღაცა, მაგრამ და არ უნდა კუთხში დევნა და დიდი ჭამე და დიდი მოდი და დიდი რაღაცა, საერთოდ არასდროს არ შეუშლია ხელი. მაგრამ ის ანუ იყოს რა. ერთ-ორ წელში მოუწევს მაგასაც და მე და იქ წავალ. ხა მე უნდა გავყვე ხარ, მარტო ვერ გავუშვებ არ შემიძლია. ხო და თან რა სიტუაცია იცი? კაი ფასია ხალხო. თან მე მგონი არ მოკლედ ჯერ ზუსტად დეტალები არ ვიცი, ამიტომ საკუთარ თავსაც არ დავასპოილერებ მაგაში. ხო და დიეტის კაი მიზეზი უნდა გითხრათ. და გითხრათ. დიეტის არა, თავის შეკავებისა და რით ვერ უნდა ვაჯობო ხალხმა 30 და 40 კილო დაიკლო და ბევრი არ ღება ხალხო 5 კილო რა ჯანდაბა და მემართა რომ ვერ არა. ერთი დღე თავს ინახავ და მეორე დღე. რავი, შაურმა კაშინითა გაქვს შემოხვეული. იგი არ გამოვა. ის არ ჩაეკევა. უკეთ ორი წამი დაგაპაუზებ, წავალ ბავშვებს და ბნედას დავცე და ჩამოვალ. აიმე, აბა ნახოთ დაიწვა. არა. სიკვდილივით დავადექი ბავშვებს. ერთი ცელი ღარ მეკალდა და ზუსტად იგი გამოვეცხადე. თან მერე ანუ ბარბარეს იოანეს შარშა ხო რაღაცები უყიდე რა და რა ვიცი როგორ ექნება მერე ტანზე ვნახო. მერე რაღა და მაისში ვაბი. იქამდე ორი თვეა, ჰე? ფულსაც დავაგროვებ. გადავდებ, ხო? გავქუსლოთ. ხო და თან ტანსაცმელი, რაღაცა შიშილი. საიდელი მაქვს. რაღაცები არც მე არ მაქვს და არც ბარბარე. ტანსაცმელი როგორ არა მაქვს, მაგრამ ეხა იქ რო ჩაიქცა რა. ერთი სამი ხელი. თან მე რომ მივდევ ხოლმე ბევრ ტანსაცმელებს არასდროს არ ვატან ხოლმე, არც ბაკურიანში, არც ქობულეთში, არც ერთ რომ ბაკურიანში რა, ბაკურიანში რაღაცა ქობულეთში ზაფხულის პერიოდში რომ ის არის. ამ ორი დღე გაკიდე. დარჩა. ხო და იქამდე ნახევარი კილო ვერ უნდა დაიკრო შეხალო. მიწა რატომ იყრიო კიდე? არც ვიცი ხალხი რამდენი კილოა, სასწვერი გამიფუჭდა. საბადო მყოფაში ბარბარე რომ ყავდა 10-ზე, ბოლო 10 რა გავუკეთე. 10 კილოთი ძიმე მაჩვენია, კაით რა, არა, შანსი არ არის, თან ბარბარესაც გავუკვირდა რომ ესე გავსუქრიო, ის თასწორი ხო არის. გეუბნები რომ გავდექი აბა ბარბარე, მე გასუქდი შულანი გავეთანხმე და მერე მე გავდექი. 79 მაჩვენა არა, ხალხო 71 ვიყავი ერთი თვის წინ. არ არსებობს ხო უნდა ვიკრძნო რომ მოვიმატე 9 კილო სადა მაგრამ ჯიბეში ხო არ მიდე. ხო და ისეთი ცუდი გული გამიხდა კინაღამ ნონას უთხარი, აქ ცოტა ხანი ერთად მე დავჯდები მეთქე. კაპლი მოვიდა. აიმე, დროზე, გალო დროზე. მეტად ადგნენ ისინი, ნინო იცი როგორ წავიდა. ნახე, თქვენთან ჭოროა, კაია, გამოფხიზ. ეხლა რომ მე თქვენთან არ მეჭოროა, როგორც ბატი ეგ იქნება. ყავაც დავლიე. ყავა ყიყიყოსთან. ეხლა უზომოდ მიყვარს ყიყიყო, არანაირი სურვილი არ მაქვს რომ ჭამო. ანუ ის კი არა რომ მინდა და ვითმე. არა. რაღაცა პერიოდში აი ესე ჩემ თავს კარგად მიყვები, მერე და არ ჯობია დილით ჭამო გამეჭამას? არა, ეგ ვერ გავაგებიო. რა სჭირს, რა უწიო ცოტა. ესე ჩაიშრო, მალე ერთი ცალი მიგება, სხვა მოიშო ყველა. ეს ჩემი ჩოფთიკო. ეს არ იყო. ერთი კოცი დავამატო. რამდენი 6 ცალი გავიგე. მაგრამ დიდებია ხალხო, შუაგული პურებია. რა არ უნდა იყოს მგლები ხო არ არიან. თან შეჭამენ, თან მე ნახატებს შევსვით. აი, მითხრა. პირველი ხო ეს თრიანი გოგო დავხატე, მე ეხა მეორე ხო პროფილში ეს მულატკა დავხატე. ჩალმა. მოკლედ. იმიანი. შეკვეთა ავიღე მეორესი. აუ როგორ გამიხატა. ჯერსაც ხო უნდა გამეკეთებინა და ეხლა მთლად ერთი სული მაქვს. და ყველაზე მაგრად რა მიყვარს იცი? რო გეტყვიან რომ შენ ანუ არც ფერი, არც არაფერი. ჩემი როგორც მინდა ისე უნდა გავაკეთო. რა თქმა უნდა, კითხულობ ხოლმე, რომ იგივე, ანუ რა ფერებში გაწყობს და რაღაცა, მაგრამ აი შენ როგორც და მე ხარ ვაპირებდი დახატვას, ისე ვაპირებდი შეკვეთის გარეშე. რო გითხარით კიდეც, ხო და მაგას რო ვაპირებდი, წარმოდგენაში მაქვს უკვე როგორც უნდა გავაკეთო და რადგან მომცეს იმის თავისუფლება, რომ მე გავაკეთო. ხო და მე ავიღე ხალხმა შეკეთა. ძალიან მიხარდა. და შეიძლება დღეს არ ვიცი, მაგრამ ხვალე ხო სახლში ვარ და მეგონი ისეთი არაფერი არა მაქვს, ერთად ერთი წყალს ველოდები, ორი დღეა ის წყალი არ მოსულა და ბაკის წყალზე ვარ და საერთოდ ვერ რეცხავ რა, ანუ ძალიან საქმიანობის იერი არ მაქვს და ისეთი მეგონი არაფერი არ მაქვს, ჯერ ყოველ შემთხვევაში გეგმაში. და გავაკეთოთ. ისო გაჭრა ორი წუთი დამაცადე ჯერ ასად გეჩქარება შეეძლო. მეთქი უნდა ვახარო. ძალიან გამიხარდა. ხო ისე რა თქო კაი გამოვიდა Facebook-ზე და იცი როგორ ვიღებ ხოლმე ეგეთ სურათს? სურათს კი არ ვიღებ. ტაიმერი ჩავთე რამდენჯერმე და ვცადე, მაგრამ თავი ტობიჯერში რო ქალი ეგ მქონდა, არ მქონდა უფრო სწორად. ხო და ვიდეოს ვიღებ ხოლმე და ვიდეოდან სკრინავ, იგივე ხარისხი გამოდის. გახსოვს რომ თუ ტელეფონი ისა კამერა უნდა ვიყიდო მეთქი რამდენჯერმე ვთქვი. ეხლა დავწურეთ რაღაცაში, ჩემ შემთხვევაში კამერა არ ჭირდება. იმიტომ რომ კამერას აქვს ჩიპი, რომელიც გადაღების შემდეგ ნაწყვეტ-ნაწყვეტ რო გადავიღო, უნდა გამოვიღო, ჩავდო კომპიუტერში, პროგრამით უნდა დავაკავშიროთ და მეტი დრო მჭირდება ამ ყველაფრისთვის, რომ ელემენტარული ვლოგი გადავიღო. ხო და გადავწყვიტე, რომ ჯერ არა, მაგრამ თუ კარგად მოვიქცევი, ტელეფონი ვიყიდო, რომელიც გათვლილია ძირითადად ვიდეოებისთვის, აი ეს ძველი ტელეფონი რაც მქონდა. ეს ახლა Samsung-ი, მაგრამ რაშიც მიდევ, რა ქვია, კარტა, იმიტომ რომ ის ფიზიკურად კარტაზე აღარ მუშაობდა, ვეღარავინ მირეკავა. ხო და ეს მაჩუქეს მე, ბელა მაჩუქა, ბელა. მოკითხო ძვირფას. და იმისი ლინზები, ანუ აი შუქი მონაცვლეობით რო შუქი ბევრჯერ მithქვია, რომ აი მონაცვლეობით უცბად განათდეს და რაღაცა იმისი ლინზები აღიქვავს. მაგ ყველაფერს კარგად და კადრს არ აფუჭებს. ეს სანამ დაიჭერს იმაშვება და იმას ვეღარ ვენდობ, იმიტომ რომ მიფუჭდება ხოლმე ვიდეოები, იშტერდება რაღაცები, მოსდის ხოლმე, მაგრამ გადაღება მაგარი აქვს და რაღაც მსგავსი ტიპის ტელეფონი ვიყიდო, რომ სადაც რაც უფრო იმისთვის დამჭირდება გადაღებისთვის და შორი კადრები და რაღაცეები და კარგად რომ ლამაზად რომ გადავიღო ვლოგისთვის ხოლმე. ეს გავაღო, აბა გადი ახლა გარეთ აქ არ დამიჩაჩქარა. მიდი. ნახოთ რა, ყოველ შემთხვევაში მინდოდა რომ თქვენთვის მივხარო. სავარაუდოდ თურქეთში წავალთ ხალხო წელს. წავედი. აბა ჰიდაბა ხო? მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. დღეს ერთად მიდივართ ქალაქში ჩვენ. სვანების ბაზრობას რაც შეეხება. რა ადგილზეც ჩამოვდივარ მე ვარკეთილში, მოდი არ გახვიდე. გარეთ არის ისა? წინა სადა? კატა არის? თუ ძაღლი? და ვინმე შეგაშინა? აი ძაღლები იყვნენ, გადით აქ. აუ რას ვამბობდი და მოვიწყდა. რაღაცას ვამბობდი და დამოვიწყდა. აი მათ ყურებაში ვიცი. მოდი, ამოდით მაღლა. მოდი მეკოსნა. მოდი. არა უშავ. სვანების ბაზრობაზე ვამბობდი. მოკლედ ვარკეთილში ხოა. და ეს ანუ ნინომი. ჰა? ნელა შუ. ნინო მითხრა რომ ისა შორია უფეხით არ წახვიდე. რა ადგილზეც ჩამოვდივარ, ხელებს დაიბან, მე დაგიმუშავ და მგონი აღარ გაგიკეთებ. ჩაიცვი ახლა. ოიმე. მაშინ კიდევ ჩამოვდივარ და მეტროსთან მივდივარ. რა მანძილსაც გავდივარ. იგივე მანძილია მეტროდან სვანების იმამდე. ანუ ეგ მანძილი იფარება 5 წუთში არც კი. ესე რომ ფეხით მივდივარ. სად ველოდე ხარ მარშრუტკებს და გაიგებ ეხლა. ხო და ესე, მიდი აი გაცივდება დროზე, მიდი. ყიყლიყოები გაგიკეთე. ესე იგი, იქიდან რომ მოვალ, თუ მოხვალ და მე არ ვიქნები, იმიტომ რომ რამდენიმე მეტროს სადგურში უნდა გავიდე, მერე უნდა იქ წავიდე. და თუ ყოველ შემთხვევაში დღეს ტასოსთან ერთად დავაბარებ რა მოკლედ. თუ რაღაცა შეიძლება ინგასთან გადმოგიყვანოს, ვინც მოვანთამ უნდა იქნება. იცი რა ქენი, ცოკვაზე რო წახვალ, ჩანთაში ტელეფონი ჩაიდე. და რო გამოხვალ დამინიკე. და მე კი მაშინ გეტყვი, აი, ხო გაგდასარეკი. აბა. ჩაგირიცხავ ერთხელ არც, აი? და მაშინ ის ვქნათ, თუ არ ვიქნები სახლში, შეჭამ და ისე წახვალ საჭმელს და ცეკვა რო დაგიმთავრდება, დამირეკე, ჩაგირიცხავ. წავედი ხარ ხნება? შე დაგირეკე, ისე გამეთიშა და რო ვრეკავდი აღარ მქონდა. აი ესეთი შუკვეთა მივიღე, ესეთი. ეხლა გოგოს შევფურთავ და წავუღებ პატრონს. აი მე რა მაგარი სუნი აქვს რომ იცოდეთ. წავედი ხა. მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით.